სამების საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო წირვა უკვე დასრულდა საღვთო ლიტურგიის შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მრევლი დალოცა. ილია მეორე მიმედი გამოთქვა, რომ საქართველოს ილორის წმინდა გიორგის მადლი გაამთლიანებს. პატრიარქმა ისიც აღნიშნა, რომ ყველა ადამიანში ღვთის სახე არსებობს და მრევლს სიკეთის კეთების მოთმინებისა და სხვების განკითხვისაგან თავის შეკავებისკენ მოუწოდა. სამებაში საქართველოს მეფეებისა და პატრიარქების სულის მოსახსენებელი პანაშვიდიც გადაიხადეს. გადაგებამდე უწმინდესმა მღვდელმთავრებთან და ტაძრის მსახურებთან ერთად საღვთო ლიტურგია აღავლინა. გადაგების შემდეგ კი ტაძარში ტკბილეულის სუფრა მოეწყო, ის პატრიარქმა თავად აკურთხა, შემდეგ კი მრევლი აზიარა. ის ხაზი, რომელიც შუაში ბრძანდება წმინდა გიორგისა, რამდენიმე წლის წინ ეს ქართველმა, მოსკოველმა ქართველებმა გადმომცეს მე და ეს არის ილორის წმინდა გიორგი. ილორის წმინდა გიორგი, რომელიც აფხაზეთშია და ამ წმინდა გიორგის ძალა დაგვიბრუნებს ჩვენ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონს. წმინდა გიორგის მადლი ყოფს მშვიდობას და კეთილდღეობას საქართველოში. ნურავი ნუიფიქრებს იმას, რომ საქართველო დაეცემა. ნურავი ნუიფიქრებს იმას, რომ საქართველო დანაწევრდება. წმინდა გიორგი თავისი ღვაწლით, წმინდა ნინო, ყველა წმინდა ღვთისმშობელი ფარველობენ საქართველოს.